მოგესალმებით ძირითადად ტელემაყურებლებო და რადიომსმენელებო, ეთერში გაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც წარუძღვები მე ნიკოლოზ ჯავანაძე. პრინციპში სასიხარულო და სასიამოვნო არაფერი არ აქვს სათქმელი, როგორც წინა კვირას. ამ კვირაშიც ძალიან გაგვაოცეს ხელისუფლების წარმომადგენლებმა. მე უკვე აღარ გამეკვირდება სიმართლე რო გითხრათ, რომ მეგის ქარდავაც იქნას წარმოდგენილი რომელიღაცა თანამდებობაზე, ან სულში, ან პროკურატურაში, ვინაიდან ის ხალხი, რომლებმაც იმსხორპლეს რობაქიძე და რა ვიცი ბუტა რობაქიძე ვაზაგაშვილი, არაერთი ადამიანი, მოლაშვილი, სულხან მოლაშვილი და მოლაშვილის დღეს განცხადება მოვისმინე სხვათა შორის მე და თქვა რომ ისე არის გამწარებული ადამიანი, ლინჩის წესით უნდა გავასამართლოთო ეს ხალხიო, ვინც აი ამას აკეთებსო. საუბარი მაქვს უადოდ დანიშნულ მოსამართლეებზე, პირველი მერცხალი აი ამ დღეებში გახდათ მურუსიძე, რომელმაც სწორედ სულხან მოლაშვილის საქმე განიხილა. რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველგვარი ლინჩის წესის გასამართლებისგან და ძალადობისგან თავს ვიკავებთ და სხვებსაც მოუწოდებთ, მაგრამ ადამიანი რა დონეზე უნდა მიიყვანო შვილკვდარი მამა, რომელიც სამართლიანობის ძიებაშია, რომ დღეს აკეთებს აი ესეთ ძაბრ განცხადებას, TV პირველის ეთერში გააკეთა ეს განცხადება. ამიტომ ჩემთვის იყო სრულიად შოკის მონგრელი, რომ ჩინჩალაძეების, მურუსიძეების ეპოქა არადა არ დასრულდა საქართველოში. ეს არის ყოველად გაუგონარი და თვითონ ქართულ ოცნებაშიც ის ხალხი, რომლებიც იბრძოდა რეჟიმის წინააღმდეგ, აპროტესტებდა აი ამ ყველაფერს და აი ამას შეეწირა ეკაბესელიას კარიერაც, რომელიც გადადგა თანამდებობიდან და ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ აი ამ გადაცემაში შეიძლება გვაქვს საუბარი ნაცმოძრაობაზე. პრინციპში უკვე ქართულ ოცნებაში ყალიბდება ჯგუფი, რომელიც ნაცმოძრაობისგან არაფრით არ განსხვავდება. სოფო კილაძე, რომელიც ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე არის, გააკეთა განცხადება, რომელმაც ჩემში პირადად საკმაოდ დიდი აღშფოთება გამოიწვია. პატარა ლირიულ გადახოვას გავაკეთებს ანუ საკითხებზე წავალა. ეხლა გავიგე რატომ გავიდა სალომე სამადაშვილი ამ კომიტეტიდან, რომ კომიტეტის თავმჯდომარე არაძლევს ხალხს ლაპარაკის უფლებას რიგის მიხედვით. სამადაშვილი მე ძალიან მახარებს. კეთილი. ეხლა ჩვენ ისედაც ვიცით მეგობრებო, რომ ეს ხალხი გარკვეულ ფარულ ალიანსია ნაცმოძრაობის ლიდერებთან, მაგრამ ადამიანი, რომელიც თან კომიტეტის თავმჯდომარე და გამოდის ესეთი გულის ტკივილით, რომ ესე იგი წუხს, რომ სალომე სამადაშვილმა დატოვა იურიდიული კომიტეტი. სალომე სამადაშვილი იურიდიულ კომიტეტს კი არა, საქართველოსაც თუ დატოვებს, ეს მე მგონი არ იქნება ქვეყნისთვის დიდი დანაკლისი და აი უბრალოდ საკითხავი არის, როცა რაღაცა შიდა პარტიულ წესებზე ლაპარაკობს პარლამენტის თავმჯდომარე, რაღაცა წესრიგზე ლაპარაკობენ. აი ამას ხო უსმენს მთელი საქართველო. გამოდის კომიტეტის თავმჯდომარე და ლაპარაკობს ნაცმოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი, რომელმაც დატოვა კომიტეტი, რატო დატოვაო წუხს ამაზე. თქვენ იმაზეც უნდა იწუხოთ ალბათ, რომ მაგალითად სააკაშვილმა რატო დატოვა. არ გამიკვირდება, რომ რაღაცა ერთ-ერთი განცხადება იყოს ესეთიც. არ ცხენიათ აგრეთვე ის, რომ ცხიტიშვილი ასევე, რომელიც ელბეკეტე აქტივისტად ჩამოყალიბდა მაგალითად პარლამენტში, იმ დღეს რევერანსი გააკეთა რუსთავიორის წინაშე ნანა კაკაბაძეს, რომელსაც შეეჭრენ ოფისში, გამოვიდა ცხიტიშვილი და თქვა, რომ პირდაპირ ღია მხარდაჭერა გამოაცხადა რუსთავიორის წინაშე და ეს ყველაფერი ნამდვილად არ გავს, რომ ვიღაცა ერთი კონკრეტული ადამიანის რაღაცა მოფიქრებულს გავს და არ გავს ეს ყველაფერი, აი ეს აჟიოტაჟი და ეს ნებათაღელვები რაღაცა დიდ გამჭრიახობას, რომელსაც მე მგონი ვერავინ ვერ ჩაწვდება. სული მლაწირაკის ბრალია ყველაფერი. თორე ეს გუგულივით ბაღნები. ამას თავისით მოიფიქრებდნენ. ფილმი გამახსენდა, ნამდვილად არ მოიფიქრებდნენ ამას. ესენი აი სოროსის ლეკვები, რომლებიც არიან მაგალითად კილაძის, გოგუაძის და სხვათა სახით, რომლებიც უყავს ხულორდავები, ჩუგოშვილები, აი ეს გუგულივით პარლამენტარების მოფიქრებულს არ გავს ეს ყველაფერი, მურუსიძის გამწესება, უადო მოსამართლეთ, აგრეთვე ჩინჩალაძის, ეს ამ ხალხის მოფიქრებული არ არის. და ვისი მოფიქრებულიც არის ეს, აი ეს იმ კაცს უნდა მოვთხოვოთ ჩვენ პასუხი. ეხლა ვიღაცამ შეიძლება იფიქროს, ეხლა მე ისრები ბიზინა ივანიშვილისკენ მიმყავს, მაგრამ ეს ასე არ არის.
იძინა ივანიშვილმა ეკაბესელიამ თავადვე გააკეთა განცხადება, რომ ამასთან ყველაფერთან არ არის კავშირი ივანიშვილი და უფრო სხვა მიმართულებით არის, მე მგონი ისრები წასაყვანი. ეს არის ის ძალები, რომლებიც ჩვენ ქვეყნის ფარგლებიდან მოქმედებენ, იგივე სახალხო დამცველი, რომელიც აირჩა ლომჯარიას სახით, იან კელი გამოვიდა და თქვა, რომ ეს არის დიდი წარმატება ქართული დემოკრატიისათვისო. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ის რომ ნაცებს და ქართულ ოცნებაში მყოფ ნაცებს ლობისტები ყავს ჩვენი საზღვარგარეთიდან და იმ ქვეყნებიდან, რომლებიც ჩვენს პარტნიორებად ასაღებენ თავს და დემოკრატიის შუქურად უწოდებდნენ საქართველოს სააკაშვილის დროს, აი ამ ხალხის მოფიქრებულს გავს ეს და ეს გუგულივით პარლამენტარების მოფიქრებული ნამდვილად არ არის აი ეს ყოველივე. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ქართულმა ოცნებამ უნდა გამოიტანოს დასკვნები და ნუ გააკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ ხალხმა ისინი საბოლოოდ შეიზიძღონ. მე მიჩნდება გასდა, რომ იმ მოწინავე პოზიციებზე, რომლებიც არიან წარმოდგენილი ქართულ ოცნებაში, აი ხალხს რომ განსაკუთრებული ზიზღი აქვს, ის ხალხია სწორედ აი ამ პოზიციებზე. და ის ადამიანები, რომლებთან მიმართაც რაღაცა სიმპათიები არსებობს, იგივე ბესელიას, ეხლა მე ბესელიას მიმართაც ძალიან ბევრი კითხვები არსებობს. იგივე ლომჯარიას არჩევა, ანტიდისკრიმინაციული კანონი, LGBT თემი და ჩვენ არაერთი კრიტიკული განცხადება ქონია ბესელიას მიმართ და კიდე იმ ძველი გვარდიის წევრების მიმართ, მაგრამ აი იმ სოროსის ლეკვებს პირადად მე ნამდვილად მირჩევნია ეკაბესელია და ის ძველი გვარდიის წარმომადგენლები, რომლებმაც დიდი წვლილი შეიტანეს სამართლიანობის აღდგენაში და უკანონობის წინააღმდეგ ბრძოლაში და შეუცდომელი კიდევ არავინ არ არის. ამიტომ დღეს, როდესაც ხდება ჩანაცვლება იმ ადამიანების ხარჯზე, რომლებიც იბრძოდნენ რეჟიმის წინააღმდეგ, იმ ხალხით, რომლებიც 2012 წელს ნატაფერაძის არ იყოს კაცმარიცის რით იყვნენ დაკავებული, ეს საკმაოდ დიდ გაუგებრობას და გულისწყრომას იწვევს ჩვენში. დღეს ჩვენ გადაცემაში გვყავს სტუმრები და სამოქალაქო საზოგადოების ის წარმომადგენლები, რომლებიც მაშინაც და დღესაც იბრძვიან სამართლიანობისთვის და აქტიურები იყვნენ სწორედ რეჟიმის წინააღმდეგ. ისინი არ არიან იმ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, რომლებმაც 2012 წელს გამოიღვიძეს და 2012 წლამდე ეძინათ. და გახსოვთ ალბათ ესეთი კადრები ირმა ინაშვილი, როდესაც რუსთაველზე ატარებდა მიტინგს და იქ კითხულობდა ციხის ჯალათების სიას, ერთ-ერთი იქ გახდათ დავით ლილუაშვილი, რომელმაც თავისი ჯანმრთელობა შესწირა აი ამ რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლას, როგორც ასევე მაია ხარაძე, რომელიც მისი მეუღლე გახლავთ და მე მინდა ის ხალხი წარმოგიდგინოთ, კოალიცია ჩვენი უფლებებისთვის ხელმძღვანელი დავით ლილუაშვილი, მოგესალმებით ბატონო დავით, მასმედიის და უფლებების დაცვის ცენტრის დირექტორი მაია ხარაძე, მოგესალმებით მაია და დავით, აი მე მინდა შენით მინდა დავიწყო საუბარი. პირადად შენში აი რა რეაქციას იწვევს ის ფაქტი, როდესაც ჩვენ უვადო მოსამართლედ გთავაზობენ, უზენაეს სასამართლოს უვადო მოსამართლედ გთავაზობენ მურუსიძის კანდიდატურას, ჩინჩალაძის კანდიდატურას და იმ მოსამართლეების კიდე არანაკლები გრიტიშვილი, სხვა მოსამართლეების კიდე რომლებიც არაერთ რეზონანსულ საქმეებში არიან. აი მაგალითად შაქარაშვილი რო არის დეპუტატი საკრებულოში, იმ დღეს ისიც აკეთებდა განცხადებას, რომ ეს გრიტიშვილი რო არის მოსამართლე, თურმე აი მანაც დიდი წვლილი შეიტანა შახარაშვილის გასამართლებაში და უკანონო გადაწყვეტილების მიღებაში. იგივე დაჩი ცაგურიას. ანუ ის ხალხი, რომლებიც ესე იგი მთელი უკანონობა იდგა ამაზე, ანუ სასამართლოზე იდგა მთელი უკანონობა, ის ხალხი არის წარმოდგენილი. აი რითი ახსნი. არის ესეთი გამოთქვა, რასიუ მომნი პანიათ და მე აი ამ ქართული ოცნების მე აი 6 წელია მე ვერაფერი ვერ გავიგე სიმართლე რო გითხრა, მაგრამ აი ეს ახლა ბოლო მოქმედებები მათი საერთოდ გაუგებარი. შენ რითხსნი აი ამ ყველაფერს და აი რა ახსნას პოვებს, იმიტომ რომ ლოგიკის დაჭერა აი ამაში ძალიან რთულია. შენი ახსნა მაინტერესებს და შენი კომენტარი. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის. ხომ ძალიან ესე იგი ტრაგიკომიკული პროცესების თვითმხილველები გაახვდით ყველანი. სააკაშვილის რეჟიმის ერთგული მოსამართლეები კვლავ ამან სცენაზე არიან, კვლავ იმ ამბიციებით, რომ გააგრძელონ სამოსამართლეო კარიერა და წინააღმდეგობას არ უწევს სამწუხაროდ არავინ. უსისის საბჭომ წარმოადგინა 10 კანდიდატი უზენაეს სასამართლოს მოსამართლედ და აქედან უმრავლესობა არიან ის ოდიოზი მოსამართლეები,
რომელმაც არაერთი ბინძური გადაწყვეტილება მიიღეს უდანაშაულო ადამიანების მიმართ. თქვენ ბრძანეთ სულხან მოლაშვილთან დაკავშირებით თუ რა გადაწყვეტილება მიიღო მურუსიძემ, ასე კირკვლიანის საქმესთან დაკავშირებით, მიქლიაშვილის საქმესთან დაკავშირებით, ყველა გახმაურებული და რეზონანსული საქმე უკავშირდება აი ამ ოდიოს პიროვნებას, რომელმაც გუშინ ისეთი აღმატებული ტონით ილაპარაკა საკუთარ თავზე, გაგვირვებული დავრჩი და ვიცინოდი გარკვეული პერიოდი. არ ხუმრობ მართლა სერიოზულად ვიძახი, ესე იგი თელი პათოსით საუბრობდა საკუთარ მიღწევებზე, უნარჩვევებზე, იმ შესაძლებლობებზე, რომელიც ის წარმოაჩინა, ესე იგი სასამართლო ხელისუფლების ლიდერად და იცახოდა, რომ ესე იგი მე ვარ ლიდერი, არის უნაკლო იურისტი, ჩემო ბატონო, კეთილსინდისიერი მოსამართლე, ასეთ გადაწყვეტილებებსაც იღებდა თავის კარიერის განმავლობაში. და ასევე რა თქმა უნდა უკვე რეზუმე გავუკეთა ამ ყველაფერს იმით, რომ ის არის ლიდერი და იმსახურებს, რომ გამწესდეს სააპელაციო სასამართლოში უატოდ. და განამწესა კიდევაც შემობატონო იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ, რომლის მდივანიც ზუსტად მურუსიძის, ჩინჩალაძის, კვრეტიშვილის კლანის წევრი არის შემობატონო მიქაუტაძე. სამწუხაროდ 8 მოსამართლე წევრის გარდა კიდევ 3 პიროვნებამ დაუჭირა იუსტიციის საბჭოში მხარი მის ესე იგი გამწესებას სააპელაციო სასამართლოში, რომლებიც და ეს 3 წევრი არის წარსდგენილი სწორედ ხელისუფლების მხრიდან. აი აქ ხდება ზუსტად კითხვის ნიშნები, მხოლოდ გარკვეული ჯგუფი არის წინააღმდეგი და მივესალმები. მცირე ჯგუფი არის წინააღმდეგი აი პროცესის ამ ინიციატივისა, რომელიც უკავშირდება მურუსიძეს, რომელიც უკავშირდება იმ 10 კანდიდატს, რომელიც სამწუხაროდ შეჩერებულია, მაგრამ გაწვევა არ მოხდა ამ შემთხვევაში უკვე პარლამენტიდან. და სწორედ ამას დაუკავშირა ქალბატონმა ეკაბესალამ თავისი მე ვფიქრობ პრინციპული გადაწყვეტილება, რომელიც გადადგა კომიტეტის თავმჯდომარეობიდან, ვინაიდან მეუღებელი იყო მისთვის ის რომ თუნდაც პროცედურულ დონეზე თქვენ რითხსნით იმას რომ აი ხელისუფლების საკმაოდ დიდი ნაწილი ეს ახალგაზრდა ფთა აი ცდილობს რომ აი ეს ხალხი რაღაცა ლობირება გაუწიოს და რაკილაპარაკობენ რომ სასამართლო დამოუკიდებელია და ნუ ჩვენ რა შუაში ვარ და ჩვენ რა კი მაგრამ ის ხალხი ვინც წარადგინეს იუსტიციის საბჭოში სწორედ საპარლამენტმა აირჩია და ჩვენ ნახეთ რომ ისივე საკონსტიტუციო სასამართლოს ის წევრები რომლებმაც ანტი სახელმწიფოებრივი და უკანონო გადაწყვეტილებები მიიღეს ასევე პარლამენტის მიერ იქნა არჩეული ხო და აი რატო ხდება ანუ იცით რა მიჩნდება აი ხარაკირს იკეთებენ უნდათ რომ ძალიან ფატალურად დაასრულონ თავიანთი მოღვაწეობა იმიტომ რომ იცი რა ხალხი უკვე აი თან იცი რა ამჩნდება ვერ გამოიტანეს დასკვნები მარჩევნებიდან აი ეხლა რომ აი ეს გადაწყვეტილება მათ მიიღოთ არჩევნებამდე ნამდვილად ვერ გაიმარჯვებდა ქართული ოცნება იმიტომ რომ ხალხი იტყოდა რომ ეორივე ერთი ნაგავია ერთიც ნაცებია, მეორეც ნაცებია და რატომ მოვიკლათ ამათთვის თავი? აი, რატო აკეთებენ? აი, შენ როგორ ფიქრობ, აი, რატო ხდება ეს, რომ ხელისუფლების აი ეს ნაწილი, აი ამას ასე აშკარად ლობირებს და რომლებიც უმრავლესობაში არიან? გასაგებია, ნიკოლოზ, იმიტომ რომ მათ არ გაიარეს ის გზა, რომელიც გავიარეთ თითოეულმა ჩვენთაგანმა. არ იბრძოდნენ რეჟიმის წინააღმდეგ, არ უგრძნიათ თავიანთ ზურგზე ის რეჟიმი, სისხლიანი რეჟიმი, რომელიც ვინვარებდა 9 წლის განმავლობაში, არიან კოჰაბიტაციაში და მეგობრულ ურთიერთობებში ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებთან და ეს განაპირობებს, ეს პიროვნული ურთიერთობები განაპირობებს იმას, რომ ისინი იმყოფებიან ერთ ჰარმონიულ სივრცეში. მაყურებელი ყავს, გისმენთ? მოგესალმებით, ბატონო ნიკოლოზ. მოგესალმებით. მოგესალმებით თქვენ სტუმრებს. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ ამ ძირითობა ახალი წელი. ერთი რამ არის ცოტა გასაკვირი რა. ამ სასამართლო სტრუქტურას და მთელ მის კოლექტივს ასეთი სასაცმელი პირობები ვინ შეუქმნა, როგორ შეიქმნა, ცალკე ქვეყანა, რესპუბლიკაშია, ცალკე ავტონომია, ხო არის ვიღაც დაუშვათ, ხო კი არა არის ხო პარლამენტი, რომელმაც უნდა აკონტროლოს ეს
სტრუქტურა და შესაბამისად ასეთი ქაოსი არ უნდა ჩამოყალიბდეს, რომ მთელი ქვეყანა ეხლა შეზრწუნებულია, მთელი საქართველო, ხო, რომ რა მოხდა ასეთი რომ ესე იგი ელემენტარული ეხლა როდესაც ეხლა აღარ გავმეორდები ვინ და როგორ ერთი პიროვნება მეორე ანიჭებს იმ უფლებებს რომ ის დაინიშნოს უგადო მოსამართლედ შემდეგ ის ანიჭებს პირველს იმ უგადო მოსამართლეობას და ერთმანეთს არ გაწირავს გასაგებია დიდი მადლობა თქვენი პოზიციისთვის მაია თქვენი აზრით აი რასთან გვაქვს ჩვენ საქმე ეხლა საბოლოოდ კი გაიწვიეს ეს და ნუ საკითხი რატომ მივედით აქამდე აი დავიწყოთ თავიდან რა იყო პრობლემა ჩვენ ვიბრძოდით ძალიან ბევრი წელი და როცა გამოდიოდა ის უკანონო ყოვლად უზნეო ამორალური გადაწყვეტილებები სასამართლოს მხრიდან რომელსაც არავინ არ ვეთანხმებოდით და თვალნათლივ ჩანდა რომ ეს ყველაფერი იყო შავი თეთრზე ნაკერი ყოველთვის ვაფრთხილებდით მოსამართლეებს ვინც ამ გადაწყვეტილებებს იღებდნენ რომ ამისთვის პასუხს აგებდნენ ხომ ქონდა ეს იმედი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი იბრძოდა ქვეყანაში იმისთვის, რომ ყოფილიყო ნორმალური წყობა ქვეყანაში, ქონოდა დემოკრატია და ვიცოდით, რომ ერთი დღე დადგებოდა, როცა წავიდოდა სააკაშვილის რეჟიმი და ის მოსამართლეები, ვინც ამდენი პოლიტპატიმარი გაგვიჩინა ქვეყანაში, აუცილებლად აგებდნენ პასუხს. აი მთავარი შეცდომა სად იყო ნიკა, როცა პარლამენტმა პოლიტპატიმრები გაანთავისუფლა, მათ მოსამართლეებს, ვინც ისინი ციხეში გაამწესა ძალიან მრავალი წლით ხომ, არავინ პასუხი არ მოსთხოვა. აი აქედან დაიწყო ეს მოსამართლეების თავგასულობა, ის რომ ყველაფერი იპატიებოდათ, იფიქრეს და დღეს უკვე იქამდე მივედით, რომ იმდენად არის იუსტიციის საბჭო გათამამებული და თავსგასული, რომ ისევ მუდმივ კანდიდატებად შემოგთავაზეს ეს ყველანაირად მორალიდან დაცლილი ადამიანები. ხომ? ესენი მოსამართლეები არ არიან, არ შეიძლება კარგი იურისტი იყო, მაგრამ მოსამართლე მორალით უნდა ხელმძღვანელობდე და როცა ამდენი ცუდი საქმე გაქვს ნაკეთები, ამდენი მოსამართლობა გაქვს ნაკეთები და შენ ამისთვის პასუხს არავინ არ მოგთხოვს, თქვათ სუმცირე სახლში მაინც უნდა წასულიყვნენ 2012-ის მერე. აქედან უნდა დაწყებულიყო სამართლიანობის აღდგენა. ჩვენ თუ გვინდოდა რომ ქვეყანაში წავსულიყავით სწორი მიმართულებით. თან ყველაზე საოცარი იცი რა არის? ესენი სხერპლებად წარმოგიდგინეთ. ესენი თურმე ყოფილან სისტემის სხერპლები. იცით რა არის? ნიკაპოში გამოჩნდა რომ სხერპლად თავს არავინ არ ათვლის. ესენი თვლიან რომ მართლები იყვნენ ყველაფერში, სწორი გადაწყვეტილებები გამოქონდათ, გამართული გადაწყვეტილებები გამოქონდათ, იქ მტკიცებულებებზე დაყრდნობით აკეთებდნენ ამ. მაშინ რატო ყავდა ამდენი პოლიტპატიმარი ქვეყანაში? აი ისევ ელემენტარულ კითხვას იქ შეიძლება პროკურორს დაურეკეს დააძალეს, მოსამართლეს დაურეკეს დააძალეს. სად არიან ეს ადამიანები? მაშინ რატომ არ წერენ? საჩივარს განცხადებას ვინ აძალებდა, რატო აძალებდა, ვინ იყვნენ ესენი? ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია. ჩვენ 2012 წლის მერე უნდა დაგვეწყო ამისთვის ბრძოლა. მე ვიცი რომ ბევრი ჩვენთაგანი ახლა ყველანი ვამბობდით ამას რომ ეს უკანონო პატიმრებისთვის, პოლიტპატიმრებისთვის, პოლიტდევნილებისთვის უნდა აღმდგარიყო პირველ რიგში სამართლიანობა. კი გამოვიდნენ ციხიდან ეს ადამიანები, მაგრამ მათი უფლებები არ არის აღდგენილი, ხო? ის ადამიანები, ვინც მათ საქმეები შეუკერათ, თუნდაც პროკურატურაში, ის ადამიანები, ვინც მათ სასჯელი გამოუტანა და ძალიან ბევრი წლებით ვიცით მაშინდელი ციხე რაც იყო და იქ ყოფნა რაც იყო ადამიანებისთვის, ხო? მართლა ლინჩის წესამდე უნდა მივიდეთ? ხო არა, დღეს სულხან მოლაშვილი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ სულხან მოლაშვილის მამამ გააკეთა განცხადება, რომ უკვე აი ლინჩის წესით უნდა გავასამართლოს. საკმაოდ ემოციური იყო ბატონი. მართლაც ახლა იცით რა არის, როდესაც უკვე სახელმწიფო არ აღასრულებს სამართალს, უკვე მერე სხვა პროცესები. ძალიან ცუდი პრეცედენტი შევქმნით ამით. ძალიან ცუდი პრეცედენტი შევქმნით, იმიტომ რომ შემდგომშიც მოსამართლეები იქნებიან თუ სხვა სტრუქტურის წარმომადგენლები იფიქრებენ რომ ყველაზე ოდიოზი მოსამართლე გამწესდა უვადოთ ჩვენ რატომ არ უნდა წავიდეთ, რატომ არ უნდა მოგვეცეს შემობატონო უფლება იმისა რომ გავაგრძელოთ ჩვენი კარიერა სასამართლო სისტემაში. ესე დააყენებენ სხვა ნაკლებად ოდიოზი მოსამართლეები უკვე საკითხს. გეთანხმები დავით, აი სულ რაღაც რამდენიმე წუთი შევისვენებთ ეთერში გაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც უძღვები მე ნიკოლოზ ჟავანაძე, ჩვენი სტუმრებია დღეს დავით ლილუაშვილი, მაია ხარაძე და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით, არ გადართოთ.
ვაგზელებთ მაუწყებლობას ეთერშია გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც უძღვები მე ნიკოლოზ ჟავანაძე და დღეს ჩვენი სტუმრებია კოალიცია ჩვენი უფლებებისათვის ხელმძღვანელი ბატონი დავით ლილუაშვილი და მასმედიის და უფლებების დაცვის ცენტრის დირექტორი ხალბატონი მაია ხარაძე. ჩვენ ახლა ძალიან ბევრ თემას მინდა შევეხოთ, მაგრამ ერთ-ერთი არის აი სამოქალაქო საზოგადოების საკითხიც. სამწუხაროდ ამ ხელისუფლებამ ხუში ჩაიხუტა სოროსის მიერ გამოზრდილი არასამთავრობო ორგანიზაციები. აი ხა თქვენ რომ აი ხალხი და უამრავი კიდე არასამთავრობო ორგანიზაცია ყოფილი პოლიტპატიმრები ადამიანის უფლებებისათვის პირადად ჩემი ორგანიზაციაც აქტიურად მუშაობდა ამ აღმართულებით და არის კიდე ორგანიზაციები რომლებიც ვეწინააღმდეგებთ მაშინაც და დღესაც კრიტიკულები ვართ მაგრამ ხელისუფლება ჩვენ ახლოს არ გვიკარებს ჩვენ ვახსენდებით ხელისუფლებას რაღაცა მხოლოდ უმნიშვნელო საკითხებზე და როდესაც რაღაცა სამართლებრივი საკითხებია, როცა რაღაცა განსახილველია, რაღაცა არის ჭკუა საკითხი, ეკითხება აი ამ საია მაიერს და ყველაზე საოცარი იცით რა არის, რომ აი ამ ორგანიზაციებმა, საიამ და სამართლიანი მარჩევნებმა ჩაიდინეს სისხლის სამართლის ორგანიზაციების წარმომადგენლება, თორე ორგანიზაციები როგორ ჩაიდინეს, წაიდინეს სისხლის სამართლის დანაშაული, გათვალისწინებული დანაშაული სულ დასმენა, როდესაც გააკეთეს განცხადება არჩევნების წინ, რომ თურმე პირადობის მოწმობები ყავდება და ვერ წარმოადგენეს კონკრეტული მტკიცებულები. აი ჩვენგანს რომელიმეს ან შენ ან დათო ან მე ან მაია რომ ეს გაგვეკეტებინა დღეს ვიქნებოდით მერვე საპრობილეში იმიტომ რომ როგორ შეიძლება ესეთ რამეს თან აკეთებ განცხადებას არავითარ კონკრეტულ მტკიცებულებას არ იძლევა და ეს ხალხი ყოფილა ყველაზე პროგრესული და ყველაზე ავტორიტეტული ორგანიზაციები ქართული ასევე სოროსის მედიის მიერ როგორ შეიძლება ესეთი უპასუხისმგებლო განცხადებები როგორ შეიძლება 2012 წლამდე გეძინოს და ხმარა მოიღო და მილიონობით დაფინანსება გქონდეს აი ხელისუფლებაზე რო ვლაპარაკობთ კიდე აი დავით შენი აზრით მაინტერესებს რატო ხდება ის რომ ორგანიზაციები რომლების ხარჯზეც და მოვიდა ასევე ეს ხელისუფლება იმიტომ რომ პირადად ჩემთან მე მაგალითად ქართულ ბანკიდან დამიკავშირდნენ როდესაც 2012 წელს პრობლემები შეექმნა მათ და დავით მათიკაშვილი ჩემს გვერდით იჯდა ბრიფინგი ჩავატარეთ ჩვენ რომ უკანონო მოქმედებებზე ხელისუფლების დღეს სამწუხაროდ იმ ხალხს ვინც პარლამენტში ეს არ ახსოვს ალბათ და შენც რო აქ იბძოდი აი ამ ციხის ჯალათების წინააღმდეგ და აქტიურად იყავი ჩართული ესეც არავის არ აი რატო ხდება ის რომ როგორც ქართველი ხალხი როგორც აი უმრავლესობა ნამდვილი სამოქალაქო სექტორის იგნორირებული ყავს ხელისუფლებას ხო ფაქტი ფაქტად რჩება რომ ეს მართლა ასია არის ორმაგი სტანდარტები სხვათა შორის იმ კოალიციას, რომელსაც მე წარმოვადგენ 2005 წლიდან იწყებს თავის ბრძოლას, დაიწყო თავისი ბრძოლა სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგ და არ მახსოვს რომ ერთი ნაბიჯი უკვე გადაედგა, როდისმე კოალიციას მის შემადგენლობას სტაფს და ასე შემდეგ. და ამქიდან გამომდინარე, ვინაიდან ვებრძოლით სააკაშვილის რეჟიმს, ის პიროვნებები, ვინც ახლა ხელისუფლებაში იმყოფება, ზოგი მთავრობაში, ზოგი პარლამენტში, ვართ მეგობრები, თანამებრძოლები. თუმცა სამწუხარო რეალობა მაინც ხალხზე უცხადესია, რომ გარკვეული პერიოდის წინ მაინც იმ არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერჩივნათ ურთიერთობა, რომლებზეც ახლა თქვენ გააკეთეთ გარკვეული აქცენტები, მაგრამ სულ რამოდენიმე ხნის წინ მე ვფიქრობ შეიცვალა აი ამ არასამთავრობოების მიმართ დამოკიდებულება, ვინაიდან კარგად შეიცნეს თუ რა ძალას წარმოადგენენ ისინი, არიან ნაციონალურ მოძრაობასთან აფილირებული ორგანიზაციები, თვითონ ხელისუფლების წარმომადგენლები, პარლამენტარები, ქალაქის მერი, მთავრობის წარმომადგენლები, მინისტრები უკვე აკეთებენ ადეკვატურ განცხადებებს და ეს განაპირობა ალბათ იმან რომ სერიოზული ღრმა ანალიზი გააკეთეს იმასთან დაკავშირებით რომ არიან ისინი ნაციონალური მოძრაობის შრეფი და გაგრძელება თვითონ კიდევ ერთხელ ვიტყვი დედაქალაქის მერის მინისტრების პარლამენტარებსო დავით მეც მოვიწვიე განცხადები ფაშისტები რო უწოდეთ მაგრამ მეორე დღეს რომ მორჩა არჩევნები ისე გულში ჩაიხუტეს ხო ეს განცხადებები ეხლა ერთი რაღაც ერთჯერადი მოხმარებისთვის ხო არ არის მეც მოვისმინე ეს განცხადებები და შემდგომში ჩვენ ვიხილეთ რომ როდესაც იყო რაღაცა შეხვედრები რაღაცა ჯაბაასი ეს ხალხი არის ისევ აი იგივე
თქვენ მეც და დიდად არც მინდა მაგათთან შეხვედრა და თუ არაფერში ამჭირდება, მაგრამ თვითონ თუ ჭირდებათ, მაგრამ არა, რატომ უნდა გამოვაგდეს საზოგადოებრივი ხო, რა თქმა უნდა და ვინმე დაუძახია შენთვის მაგალითად ეხა ინაუგურაციას თუ არ ჩავთვლით, როდესაც არის გამართული მაგალითად მთავრობის თომა, მთავრობა ატარებს რაღაცა იგივე რაღაცა შეხვედრებს, იგივე მაგალითად როდესაც იგივე იურიდიული კომიტეტი, ადამიანის უდაცვის კომიტეტი, რომლებიც მართავს შეხვედრებს უფლებადამცველებთან ჩვენ იგნორირებული ვართ ამას და ეს იწევს ეს ერთჯერადი განცხადებები რომ თურმე რა ცუდები ყოფილან ეს არის მხოლოდ არჩევნებისთვის რომ ხალხის გული მოიგონდა არჩევნები ჩატარდა და ისე ჩაეხუტნენ ამას თუმცა ბატონმა ბეძინა ესე იგი ივანიშვილმა დადო პირობა მეორე ტურამდე რომ ყველაფერი შეიცვლებოდა და სამწუხაროდ აი ეს მისი ნათქვამის სიტყვა თვითონ დარტყმის ქვეშ დააყენა მისმა თანაგუნდელებმა მართლოსთან დაკავშირებული ეს ინიციატივა სწორედ ამასთან არის არსებით კავშირში მე ვფიქრობ ძალიან უხერხულ მდგომარეობაში ჩააყენა იმ ახალგაზრდულმა ფრთამ რომელიც იმყოფება პარლამენტში ესე იგი ივანიშვილის ეს დაპირება ხალხი ძალიან სერიოზულად არის აღშფოთებული ამასთან დაკავშირებით იმიტომ რომ ფიქრობენ მორიგი ასე ვთქვათ არ შემდგარი დაპირება გაიცა ივანიშვილის მხრიდან და იმ გუნდის მხრიდან არ მარტო ივანიშვილი ხო მე ხო ნახეთ მოყვნენ მას თავისი თანაგუნდელები პარლამენტიდან მთავრობიდან იგივე პირობები დადეს მაგრამ პირობად ესე იგი მე მგონი აი შენც და მაყურებელსაც ახსოვს ეგრეთ წოდებული რეფორმატორები რომლებიც იყვნენ შევარდნაძის გუნდში შევარდნაძე მოიყვანა ეს ახალგაზრდები და თავიდან რაღაცა დაიწყეს აქტიურად რაღაცა მუშაობა და ბოლოს ისე მოხდა რომ იგივე შევარდნაძეს დაუპირისპირდა ეს ხალხი და შევარდნაძეს გაუშვეს ხელისუფლებით აი მე პირადად ჯვანია სააკაშვილის გუნდი მე დაბეჯითები და სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ რომ აი ეს ახალგაზრდული ფრთა რომელიც არის ქართულ ოცნებაში დადგებად რომ თავად ივანიშვილსაც დაუპირისპირდება და დაიწყებს ბრძოლა სწორედ ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ თუკი ის ხელის თვითონ აი ამ ვინაიდან მართველი ძალა არის დღეს ქართული ოცნება და მართველი ძალის ხელმძღვანელი პარტიის ხელმძღვანელი არის ბიძინა ივანიშვილი თუკი ბატონი ბიძინა არ მიხვდება და დროზე არ დაიწყებს ეხლა ძალიან მძიმე პერიოდი აქვს კაც დედა ყავს გარდაცვლილი და შეიძლება ამისთვის არ ცხელა მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ აი ეს ხალხი ეს სოროსის ლეკვები ცოტა ხანში როდესაც მოძლიერდებენ და ყველა რგოლი მათ ხელში იქნება სასამართლო პარლამენტი აი გადამწყვეტ მომენტში დაარტყამენ სწორედ ივანიშვილს და მე აი ამიტომ ვიძახი უნდა ისწავლონ მაგალითი ის და უნდა გაითვალისწინონ ეს ყველაფერი და მე უკვე გვიან იქნება შევარდნაძესაც ეგონა რომ სააკაშვილი რას უზამდა მას და დავინახეთ როგორ დამთავრდა ჯვანია სააკაშვილის დაპირისპირება შევარდნაძესთან ერთი მაყურებელი ყავს და მაიკო გადმოვალ თქვენთან გისმენთ გამარჯვებისა ბატონო ნიკა, მოგესალმებით დიდი პატივისცემით და თქვენ სტუმრებს მივესალმები გაიხარეთ. ბატონო ნიკა, დასაგებია რა ხდება ჩვენ ქვეყანაში დღეს თელი დღე არის ხარ ბატონო ბიძინაო, ხარ ბატონი ირმაო, რაღაც წამოვიდა ლაპარაკები ისეთი რომ ნახოთ, აი ხო დაიწყო და ნახოთ ბატონო ნიკა რა მოხდება. ან ხარ ბატონი ირმაზე როგორ უნდა თქვა სიტყვა კაცები გამოდიოდნენ დღეს პირდაპირ თქვას რომ რატო იქცევენ და რაც ქალბატონო ირმამ გააკეთა ჩვენი ხალხისთვის რომელებს ვასკას გაუკეთებიან როცა მიტინგზე დგომისთვის თავის ატვევდნენ და ოჯახებს უნგრევდნენ ხოლმე ბატონო ნიკა პირდაპირ გეტყვით და გულახდილათ რომ ეს ყველაფერი რაც ხდება ისინი დიდ ფულსაც იხდიან ალბათ და ყველაფერს იზამენ რომ თავრობა სასამართლოებში და ყველგან ხავდეთ არ ყოფილი ნაციონალი ან ვიღაცა თავიანთი დანიშნული რომ არ ამოქეკონ ამათი საქმეები ესა და ესა თელი საქმე და რაც თავარია ბატონო ნიკა პატივსებულო სტუმრებო მოსამართლე პოლიციელი და ბებაჟი არის სახელმწიფოს სახე სახელმწიფოს სახე და ამიტომაც ბატონო ნიკა ამიტომაც არა ეს როგორ შეიძლება შეხედეთ ვიზ არის მოსამართლეები რამდენი დანაშაული აქვს ბიზნესმენების წინაშე ჩვენი პოლიტიკოსების წინაშე, ჩვენი ხალხის წინაშე, მაგაფაჩაები. გასაგებია, დიდი მადლობა, ძალიან სწორი ანალიზი გაქვს ბატონო ჩემო და სავსებით გეთანხმებით, ნამდვილად სწორი დასკვნები იყო თქვენი აი ამ განცხადებიდან და აი არსებობს აზრი, აი რომ
უკვე აი ხდება შეგნებულად ეს ყველაფერი არსებობს ესეთი პოზიციაც რომ ქართული ოცნება მიდის დაშლისკენ რომ აი ეს საკონსტიტუციო უმრავლესობა დაიშალოს აქეთ გამოეყონეს კონსერვატორები და ეს ლიბერასტები ანუ სოროსის ფრთა რამდენად შეიძლება რომ ესე განვითარდეს პროცესები იმიტომ რომ ნუკრი ხანთარიამ გააკეთა დღეს განცხადება რომ არ არის გამორიცხული რომ ჩვენ დავიშალოთო და გაიყოსო ქართული ოცნებაო თან თუ გავითვალისწინებთ რომ უკვე 2019 წელი უკვე წინა საარჩევნო წელია ფაქტიურად და უკვე მზადება უკვე 2009 წელს დაიწყება ამისათვის ხო თან ისიც გავითვალისწინოთ 2 წელია ქართული ოცნება ხელისუფლებაში იყო და დასავლეთი ახლა მესამეჯერ ერთი და იგივე ძალის მოსვლას რამდენად დაუშვებს ესეც ცოტა რთულია იმიტომ რომ ჩვენ ხო ახლა ვიღაცა შეიძლება ყურში ხდება ვინ ეკითხება დასავლეთსო მაგრამ დასავლეთის ლოცვა კურთხებით ხდება ყველაფერი ჩვენთან და ხალხს სამწუხაროდ არავინ არ ეკითხება და აი როგორ ფიქრობ შეიძლება რომ აქეთკენ მიდიოდეს ეს პროცესები და შეგნებულად ხდებოდეს ესკალაცია პოლიტიკაში მე მგონი გადაჭრით ვერაფერზე ვერ ვიტყვით რომ არა ესე არ შეიძლება ან ასე შეიძლება რომ იყოს სავარაუდოდ ალბათ ასეც იქნება მაგრამ ორიოდე სიტყვით მინდა შევეხო იმ თემას არასამთავრობოების თემასაც სულ ცოტა დროს წავიღებ ამაზე ამ არჩევნებმა გვაჩვენა ძალიან თვალნათლივ რომ ეს არასამთავრობოები არ იყვნენ ნეიტრალურები და წარმოადგენდნენ კონკრეტულ მხარეს მათი პოზიციები, მათი განცხადებები ძალიან მკვეთრად იყო ბმაში ნაციონალურ მოძრაობასთან თუ გაერთიანებასთან თუ რაც ერქვათ ამ არჩევნებზე მათ ძალიან აქტიურობდნენ ზუსტად იმ მომენტში იწყებდნენ აქტიურობას როდესაც ნაციონალური მოძრაობა შემდეგ უკვე რუსთავი ორის საშუალებით რაღაც სკანდალებს გამოაგორებდა ხოლმე. სწორედ იმ სკანდალებზე იწყებდნენ ასე ვთქვათ გამართლებას და შეფასებების მიცემას, რომელზეც ნაციონალური მოძრაობა აკეთებდა აქცენტებს. მაგრამ როდესაც მეორე მხარეს იყო საკითხი უკვე რომ მეორე მხარე იყო ვთქვათ ან დასაცავი ან დარღვევები იყო ნაციონალური მოძრაობის მხრიდან იქ ძალიან ისე უმნიშვნელოდ თუ შეეხებოდნენ იმ საკითხს და ამაზე წყდებოდა საუბრები. ესე რომ ამ არჩევნებმა ძალიან კარგად დაგვანახა რომ ისინი იყვნენ მხარე ძალიან აკლდათ ობიექტურობა და არჩევნების ბოლოსაც მათ დასკვნებში ზუსტად აი ეს ობიექტურობა იყო ყველაზე ნაკლები. ახლა რაც შეეხება როგორ განვითარდება პოლიტიკური მდგომარეობა ჩვენს ქვეყანაში ალბათ სავარაუდოდ იქით მიდის ეს ყველაფერი რომ ალბათ გაიყოფიან ჩემი აზრით ასეთია იმიტომ რომ უკვე ვხედავთ აშკარა დაპირისპირებებს პარლამენტში მაგრამ მე ვფიქრობ რომ ძალიან ცოტა დროა 2020 წლის არჩევნებამდე და რამდენად ეყოფა ორად გაყოფილ ქართულ ოცნებას იმისი ძალა რომ უმრავლესობა შეინარჩუნონ ძალიან გამიკვირდება ეს არ ვიცი ეს არჩევნებიც ალბათ იმან მოაგებინა ქართულ ოცნებას რომ იყო მეორე ტურზე სერიოზული დაპირებები იმისა რომ საზოგადოებას სხვანაირად მოусმენდნენ საზოგადოების პულსზე ექნებოდათ ხელი საზოგადოების მოთხოვნებს შეასრულებდნენ მაგრამ ვფიქრობ რომ ეს თუ დაშლისკენ წავიდნენ მე მგონია რომ იმისთვის რომ საზოგადოებას ის იმედები გაუმართლონ რა იმედებიც გვაქვს მე მგონია რომ ამისთვის აღარ ეცლებათ ერთი მაყურებელი ყავს კიდე დაგიბრუნდებით გისმენთ გისმენთ შეიძლება რომ ჩაგესო დიახ დიდი მადლობა რომ ჩამწეთ მე მინდა ბატონო თემო პირადად თქვენ შეგისწოროთ ის რაც ბრძანებთ თქვენ რომ ჯვანია სააკაშვილის ესე იგი გუნდი დაუპირისპირდა შევარდნაძეს მაშინ როცა მის მოყვანილი იყო კი დაუპირისპირდა მაგრამ მათ ჰქონდათ სერიოზული საფუძველი და ხალხის მხარდაჭერა მოიპოვეს ახალგაზრდა ჯვანია სააკაშვილის გუნდმა იმიტომ რომ შევარდნაძე კორუფციის ჭაობში ჩაძირა საქართველოს და იგი რომ მოხდება ახლაც თუ ეს კორუფციის ჭაობში ჩაიძირება ქვეყანა რასაც ჯერჯერობით ვერ ხედავს ხალხი და ხალხმა თუ შეხედა ამას იგი რომ მოხდება ახაც არავინ არ იცის ძველი გვარდია და ახალი გვარდია ის ახალი გვარდია ზუსტად აკვირდება როგორ სიტუაციაა დღეს საქართველოში მთელი ხალხი ლაპარაკობს რომ გიორგი პილიკაშვილმა და ალავიტე და კუჩეშვილმა და ყველამ არა რა თქმა უნდა გავკეთებთ ისოვა უზარმაზარი პული თუ ამაზე რეაგირება არ მოხდება
ხალხი გასაგებია, დიდი მადლობა, მაგრამ ერთ რამეს გეტყვით, შეიძლება იყო კორუფცია შევარდნაძის დროს, მაგრამ სააკაშვილი ჟვანიას დროს იყო ელიტარული კორუფცია. და ერთი რამე უნდა იცოდეთ, რომ არა შევარდნაძის წასვლა, მე ნამდვილად არა ვარ შევარდნაძის ფან-კლუბის წევრი და არც დიდად ვაფასებ შევარდნაძის დიდ მოღვაწეობას, მაგრამ რაც გააკეთა შევარდნაძე, მე ხა ის უნდა ვთქვათ, რომ რეალურად ძალიან ახლოს ვიყავი ჩვენ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენასთან, სწორედ შევარდნაძის დროს, იმიტომ რომ არძიმბა ყველა დღე თბილისში ჩამოდიოდა და ერგნეთის ბაზრობა და ცხინვალში ჩასვლა პრობლემას არ წარმოადგენდა და სააკაშვილმა და მისმა გუნდმა ქნა ის, რომ ჟანგიანი ტანკების ძახილით ჩვენ არა მარტო დაგვაკარგინა ეს ტერიტორიები, არამედ კიდევ უფრო მეტი ტერიტორიები საფრთხე დააყენა დაკარგვისა და გაიხსენეთ ეს ყველაფერი. ჩვენ ვლაპარაკობდით ფედერაციაზე და შეადარეთ მე ის პერიოდი, შევარდნაძის პერიოდი და სააკაშვილის პერიოდი, როდესაც სისხლში ჩაახშვეს ქართველი ხალხი. კი, მაშინაც იყო სამეგრელოზე რაღაცა ზეწოლები, მაგრამ ერთი რამე არის, როდესაც ვლაპარაკობთ შედარებაზე, პირადად ეხლა მე მგონია რომ სააკაშვილის პერიოდი ნამდვილად იყო საშინელება ვიდრე შევარდნაძის ხანა. ერთი მაყურებელი და კიდევ და მე მგონი დავითთან გადავალ. ისმენთ ბატონო ნიკოლოზ, მურუსიძეს არ ყოფნის ადამიანობა, არაკაცობა, არაფერი, რომ აი მთელი საზოგადოება, ვისაც უნდა ემსახუროს და ვითომ სამართალს ემსახუროს, იმ საზოგადოებაში მაგას ცხოვრების უფლებაც კი არ აქვს, ცხოვრებაც კი არ უნდა უნდოდეს. გასაგებია, დიდი მადლობა. ვინაიდან ცოტა დავჭათ, რომ ამიტომ შევზღუდეთ მაყურებელი. დავით, შენ როგორ ფიქრობ? აი ქართული ოცნების ლიდერები გამოდიოდნენ და ლაპარაკობდნენ მეორე ტურის წინ, რომ ჩვენ გამოვიტანეთ სწორი დასკვნები, ჩვენ მივხვდით ქართულ ხალხს რა უნდა და აგერ ღებულობთ სურათს, რომ ესე იგი საპირისპიროს აკეთებენ. ანუ კი არ გაიგეს ქართული ხალხი, არამედ ქართულ ხალხს აი წიგს აჭერენ, აი ესეთი განცდა მეუფლება მე. და შენ როგორ ფიქრობ? აი მართლა სპეციალურად კეთდება ეს ყველაფერი რაღაც თამაშებია თუ აი რასთან გვაქვს ჩვენ საქმე, იმიტომ რომ მაიკომ სწორად თქვა აი ხა რომ აი გამოდიოდნენ და დაპირებებს იძლეოდნენ და ეს იყო დაპირება რომ მურუსიძეები უნდა დაგვეყოლებინათ. რა თქმა უნდა ეს არ იყო დაპირება, ეს არის მიუღებელი და არა მარტო მოსამართლეები მურუსიძის ასე ვთქვათ სახით, ასევე დამნაშავე პროკურორები და პოლიციელები ყველა უნდა დაისაჯონ, ვინც ესე იგი დაარღვია ადამიანის უფლებები და გაგვიჩინა ქვეყანაში ათასობით უკანონო პატიმარი, პოლიტპატიმარი და ასე შემდეგ. სამწუხაროდ დღემდე ვერ აღდგა სამართლიანობა, პროკურატურაში კი არის შესაბამისი სტრუქტურა შექმნილი, მაგრამ ერთეული ადამიანების უფლებები აღდგა და არა და ვიცით რომ 62,000 განცხადება საჩივარი არის შესული, რომ აღდგეს იმ პირთა უფლებები, რომლებიც იყვნენ ესე იგი სააკაშვილის რეჟიმის მსხვერპლი. ისე ერთი ის რომ მივიტანოთ ტილოები რომ იმ რაც შეეხება თქვენს კითხვას, რა ქვია ნიკოლოს, მართლა სერიოზული დარტყმის ქვეშ დააყენეს ივანიშვილის ავტორიტეტი იმ ახალგაზრდულმა ფრთამ. ეხლა უკვე ყველაფერი მიმდინარე პოლიტიკური პროცესებიდან და განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე ერთი რამ უნდა მოხდეს მხოლოდ და საზოგადოება დაინახავს თვალნათლივ თუ რასთან გვაქვს საქმე. ივანიშვილის აქტიურობაზე მის გადასადგმელ ნაბიჯებზეა უკვე ყველაფერი დამოკიდებული. ის დაგვანახებს ან დადგება იმ ესე იგი ღირსეული ადამიანების გვერდზე, ძველ გვარდიას რო ეძახიან, ან დადგება იმ ახალგაზრდების გვერდზე, რომლებმაც მიიღეს უკვე ასობით, ამ რამოდენიმე წელიწადში ასობით, ესე იგი საზოგადოებისათვის გამაღიაზიანებელი, რა ქვია, გადაწყვეტილებები და ყველა ნეგატიური, ყველა უღირსი ინიციატივის, ესე იგი, წამომწყებები და ინიციატორები ესენი არიან. აქედან გამომდინარე, ივანიშვილზე არის. ივანიშვილი იყო ფაქტორი, მაიკომ ისაუბრა სხვადასხვა არჩევნებზე და ივანიშვილი იყო ფაქტორი, რომ მეორე ტური შედგა ისე როგორც შედგა და დაიდო ის შედეგი ჩემო ბატონო, რომელიც მისაღები არის, რა თქმა უნდა. დავით, მე ჩვენი გადაცემა უკვე მიიწურა და ჩვენ უკვე 2019 წელს შევხვდებით, ეს 28 რიცხვია ბოლო გადაცემა ამ წელს და თქვენ რას მინდა რომ რაღაცა მილოცვა გავაკეთოთ ქართული ხალხისადმი, ჩვენი მაყურებლისადმი, იმიტომ რომ ჩვენ ამ გადაცემით ვამთავრებ წელს ბოლო გადაცემაა და ჩვენი საუბრის შედეგად არ მინდა ნიჰილიზმში დარჩენენ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა, მინდა ოპტიმიზმი უსურვო ჩემო ბატონო, წარმატებები უსურვო მომავლისკენ, ესე იგი ორიენტაცია, ყველაფერი კარგად იქნება, ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი და ვფიქრობ ღირსეული საზოგადოების ნაწილი გაიმარჯვებს იმ ბრძოლაში, რომელიც ახლა ჩვენ თვალწინ მიმდინარეობს.
რას უსურვებთ ქართულ ხალხს და მე ვუსურვებ ქართულ ხალხს, რომ ბევრი ბრძოლა გვაქვს ერთად გავლილი და არ უნდა დავიღალოთ. არ უნდა დავიღალოთ. მე უსურვებ ჩემ ხალხს, რომ ეს ბრძოლის უნარიანობა შევინარჩუნოთ და ჩვენი შვილებისთვის, ჩვენი მომავალი თაობისთვის კიდევ არაერთი ბრძოლა მოვიგოთ. მეც ასევე უერთდები ჩემი კოლეგების, ჩემი მეგობრების ილოცვებს და მე ერთი რამე მინდა ვთქვა, აი მართლაც დავიღალეთ, რომ აი ამდენი უბედურებით, ამდენი წვალებით, მაგრამ აი ერთი რამე ქართველობა არის ძალიან რთული და ძნელი, იმიტომ რომ მთელი ჩვენი ისტორია არის ბრძოლა. მართლაც რაღაცა ძალიან მცირე პერიოდი იყო ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, რომ ოქროს ხანა იყო და დანარჩენი პერიოდები სულ აი ამ ვაებაში და ბრძოლაში ვართ, მაგრამ რომ არ უშვებთ ხელს, იმიტომ მოვედით აქამდე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ქვეყანა გაქრა ისტორიის რუკიდან და მე ერთი რამე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ მაინც საბოლოოდ გავიმარჯვებთ, იმიტომ რომ ჩვენთან არის ღმერთი, ჩვენი გზა არის სამართლიანი და ყველა ვინც კი რეალურად შეეცდება, რომ ქვეყნის წინაშე ხელი აღმართოს, ის განადგურდება, იმიტომ რომ არ შეიძლება ამ მრავალსაუკუნოვან ისტორიის ერს შეუქმნა ისეთი სტერეოტიპები, მახინჯი გადმონაშთები, რომელსაც ჩვენ დღეს გვთავაზობენ მავანი და ის ხალხი, რომლებიც დღეს აი ჩვენ ახლა საუბრობდით აი იმ პრობლემებზე და იმ ხალხზე, რომლებიც აი ნამდვილად არიან მახინჯი გადმონაშთები აი ძველი პერიოდიდან, ესენი არიან ხალხი, რომლებსაც უბრალოდ ქართული გვარები აქვთ და ქართველობასთან არავინ არაფერი არ აქვს. მე იმედი მაქვს, რომ დარწმუნებულიც ვარ, რომ მალე ჩვენ ტერიტორიულ მთლიანობასაც აღვადგენთ, სამართლიანობაც იზეიმებს, იმიტომ რომ თეთრს მოძდებს შავი, ცუცს მოძდებს კარგი, არ შეიძლება სულ მუდმივად იყოს ერთი რაღაცა შავბნელი პერიოდი ქვეყნის ისტორიაში და ამიტომ ჩვენ გველოდება ნათელი მომავალი, უბრალოდ ამისათვის საჭიროა მეტი თავდადება, მეტი ბრძოლა და მეტი მოთმინება. და აი მოთმინებით და ბრძოლის შედეგად ჩვენ ნამდვილად მივაღწევთ ჩვენ შედეგს. გილოცავთ დამდეგ 2019 წელს, შობა ახალ წელს და იმედია რომ მომავალ წელს უფრო სასიამოვნო თემებზე ვილაპარაკებთ უკვე ამ ჩვენს გადაცემაში ჩვენ სტუმრებთან ერთად. კარგად ბრძანდებოდეთ, შევხვდებით 2019 წელს.